მოგესალმებით მეგობრებო, მე კოტევარ დღეს ვისაუბრებთ შიმშილობის შესახებ. რატო შიმშილობს ხალხი? რატო გახდა ესეთი პოპულარული? და აი, რატო ცდილობს ხალხი შიმშილობით დაიკლოს წონაში? აქ თუ არა რამდენიმე მნიშვნელოვანი რისკები? ზოგი ამბობს, რომ შიმშილს როვი წęp ცუდად ხდები. ზოგი ამბობს, პირიქით, კარგად ხდები. რატო ხდება ესე? რამდენად ეფექტურია წონაში კლებისთვის შიმშილობა? რამდენად ეფექტურია სხვა რამეებისთვის შიმშილობა? トゥアクス rame რისკები, აი ეს ყველაფერს ვისაუბრებთ. პირველ რიგში, შიმშილობაზე როცა ვლაპარაკობთ, თвари აქ არის რო დრო, ანუ არა იმდან მნიშვნელოვანი კი არ არის რა სწამ, არამედ როდის სწამ. ეს არის ყველაზე მთავარი, ანუ შეგნებულად შიმშილობ რაღაც დროის პერიოდი. შიმშილობის დროს რა ხდება? შიმშილობის დროს იწვის ღიმი. ანუ ჩვენი ორგანიზმი საკვებად იღებს ღიმს, ამიტომ შიმშილობით ადამიანი იკლებს წონაში, ამიტომ არო ადამების უMETESOVA ვინჩ შიმშილობს წონაში კლების მიზნით შიმშილობს მეორე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი რასაც შიმშილობა აგვარებს ეს არის аутоფაგია გაგიგიათ ალბათ аутоფაგია თუ არ გაგიგიათ ძალიან საინტერესო მოვლენაა аутоფაგია დაახლოებით არის როგორც ორგანიზმა რო თავისი თავის შეკეთებას ცადოს ეგეთია ჩვენ ორგანიზმში მუდმივად ხომ გროდება ტოქსინები მუდმივად ხო ზიანდება უჯრედები, რომელსაც ვერ ხედავთ. და ზიანდება დნმ-ი, ასე რომ ჩვენი გენეტიკური მასალა, ხო? და აი ამ ყველაფრის შეკეთებას ცდილობს ორგანული аутоფაგის ძロス. რასაც ვერ შეაკეთებს ეს, როგორც როგორც ახალია ჩვენი, ნაგვის ურნებით, ნაგვის პარკებით, ასე ჩასვას რაღაცეებში გამოზიდავს თავისი ორგანიზმიდან. დაახლოებით, როგორც დეტოქსიკაცია გესმით, ანუ ტოქსინებისგან გაწმენდა ორგანიზმის ეგარი аутоფაგია, რაც ვითარდება შიმშილობის დროს. და ეს аутоფაგია არ არის ესეთი აქტიური სხვა პერიოდებში, ანუ შიმშილობის დროს მნიშვნელოვნად ზლიარდება аутоფაგია. ამიტომ არო შიმშილობას არ ამარტო ის ადამიანები, ვისაც წონშიკებაა უნდა, ისინი არ ჭებენ უპირატესობას, ამიტომ ეს ადამიანები ვისაც ჯანმრთელობაზე ზრუნვაც უნდათ ამ ჯანმრთელობაზე ზრუნვა უნდათ. ნესამე მნიშვნელოვანია რომ სიმშილობა ხელს უწყობს გულის ჯანმრთელობას, ამცირებს გულის დაავადებების რისკს, ამცირებს ასევე ნეიროდეგენერაციული დაავადებების რისკს და ნეიროდეგენერაციული დაავადებები როგორია, ეს არის მაგალითად ალცჰაიმერის დაავადება, რომელიც აი ასაკში რო შედის ადამიანი, ძალიან იზრდება რისკი, რომ ალცჰაიმერის დაავადება კონდეს. ამიტომ ამ რისკს ამცირებს. ამცირებს ზოგიერთი სიმსივნის რისკს. ამიტომ ხალხს უყვარს შიმშილობა, იმიტომ რომ ზოგიერთი სიმსივნისთან ხშირი სიმსივნეების რისკს ამცირებს, მაგალითად, მკერდის კიბოს, ნაწლავის კიბოს, ხშირი ნაწლავის კიბოს, პროსტატის კიბოს რისკს. თუმცა მეტი კლებებია საჭირო ამისთვის, მაგრამ майнц არის საკმაოდ მნიშვნელოვანი კლუბი რომელიც დადასტურებულია რომ ამ რისკებს ამცირებს ეხლა კითხვა იქნება რომ რომელია ყველაზე ეფექტური შიმშილობის რეჟიმი რომ ან რომელია ყველაზე უსაფრთხო რომელია ყველაზე ადვილი ყველაზე პოპულარული არის 16:8 რე 16:8 არის ყველაზე პოპულარული შიმშილობის რეჟიმი ან დაახლოებით ესეა რომ ზუსტად არი ეგრე უბრალოდ 8 საათიან პანჯასში ჭამ 16 საათი შიმშილობ და ეს ხალხს რატო ეაძილება? იცი რომ უბრალოდ იყვირო, მოდი არ ვისაუზმე. ან დღეში ხო ზოგადად მე სამჯერ ჭამენ, ხო? საუზმე შუადღე, საღამოთი და მოდი არ ვისაუზნებ, საუზმეს ამოაგდებ და უკვე ავტომატურად 16 ნორზე გადადიხარ. ამიტომ იმენად ადვილია, რომ ეს რეჟიმი დაიცვან, რომ ადამიანები მეტესობა იცავს ხოლმე. وينში مشილავს am 16:08-ზე და მეერე წერენ ხოლმე და ამბობენ აი ამдень كيلو დავიკელი იმдень كيلو დავიკელი და ასე შემდეგ. ზოგი ვერიკლებს, იმიტომ რომ ჩამას უმატებენ. თუ ჩამას მოუმატა იმ 8 საათიან ფანჯარაში, ვერაფერსაც ვერ დაიკლებ. ამ თavari არის რომ თუ იგივე შეჭამ, რასაც ჭამდი და იშიმშილებს 18 16:08-ზე, მაშინ დაიკლებ, მაგრამ თუ ჩამას მოუმატემ ნიშნულოვნად იმ პატარა ფანჯარაში, მაშინ ვერ დაიკლებ, ანუ холодно холод дро არ დაგაკლებს. ჩამაც, უნდა ჩამო იგივე, რასაც ჩამდი, ოღონდ საუზმე ამოაგდო და ამ შემთხვევაში დაიკლებ. ეგ არის ერთი მნიშვნელოვანი, რასაც არი თვალისწინო ხოლმე ადამიანები. მეორე ყველაზე პოპულარული, რასაც მე ვაკეთებ ხოლმე, არის 52-ე პრინციპი. 52-ე სიმშილობა რას ნიშნავს? ყველაში 5 დღე ჭამ ჩვევლები. და ორი დღე არ ამიმდევრობი დღე, ანუ ორი დღე მაინც უნდა იყოს გამოტოებული ისე შიმშილობ. ანუ ეს არის 5:2-ის პრინციპი. პირაში ორი დღე შიმშილობ, 5 დღე ჭამ. აა ხო, როცა შიმშილობ ამ შემთხვევაში, გულს ხომ სრულ შიმშილობას. ანუ არ გულს ხომ პრო რაღაცა ამას სვავ, იმას სვავ, ზოგი ამბობს თაფლიან წყალს სვავ და ანუ თუ თაფლიან წყალს სვავ, ეგ აღარაა შიმშილობა. аще егари цотас цама убрал то е стапли глюкоза ари фруктоза ари ану саквея чуолбриви да шимшилоба вегар гамодис шесабамисат ану 5 орзе туицас адамენი срулат унда дайсас თუმცა არის ადამიანები რომლებიც მაგალთა ვერ ახერხებინო სрулат დაიზვან და 500 კალორიამდე ჭამენ აი 2 დღეს ჭამენ ოღონ ძალიან ცოტას მოკლეს ესეც შესაძლებელია მაგრამ ეგ კვე султа шимშილობა აღარ გამოდის რა თქმა უნდა და მესამე მეთოდი, რომელიც უფრო ყველაზე საસ્ტიკი მეთოდია, ამასაც ვაკეთებდი ხოლმე, როცა უფრო წვანშიკლება მინდოდა, იმიტომ რომ ეს ყველაზე ეფექტურია წვანშიკલેებისთვის. ეს არის ალტერნატიული ღრიშიმშილი, ანუ ყოველ მეორე დღეს შიმშილობ. ესეთი რეჟიმი, ანუ დღეს ვიშიმშილა, ხვალ შევჭამ, დღეს ვიშიმშილა, მეორე მე ისევ ვიშიმშილა, ისევ შევჭამ, მეორ დღეს ისევ ვიშიმშილა, მესამ დღეს შევჭამ, მეოთხე დღეს ვიშიმშილა, მეხუთე დღეს შევჭამ. აი ასე აგრძელებ ყოველთვის. ანუ მონაცვლეობითი შიმშილი. ყოველ მეორე დღეს შიმშილობ. ეს ძალიან რთული დასაცავია და შეიძლება დაასუსტოს ზოგი ადამიან თუ ფიზიკურად აქტიურია, მით უმეტეს ადამიანები. ამას შეიძლება დაასუსტოს, ამიტომ ეს ცოტა რთული დასაცავია. და ამასთან შედარებით ფრთხილად უნდა იყოთ მაგრამ ეს იმ ადამიანებისთვის ვინც უკვე სიმშილობაში გამოცდილია ვინც უკვე სიმშილობის მუღამი იცის და უყარ სიმშილობა იმასთვის არ არის პრობლემა ეს განსაკუთრებით ამ ალტერნატიულ სიმშილობას მიმართავენ ხოლმე წონა გაჭედილია, როცა წონა გაჭედილია, ან როცა მუცლის ღიმების დაკლება უნად, პრესის გამოჩენა უნად და ასეთ რთულ სიტუაციებში მოკლედ ეს არის ხოლმე იმენ შველელი. ეგრევე როგორც კი დღე გამოშვების სიმში სიწფს ადამიანი, ეგრევე წონაში კლებას იწფს, ეგრევე არ არსებულ წონა რომელიც ამას გაუძლებს ხოლმე. იმდან ეფექტურია, მაგრამ გეუბნებით კიდე ერთხელ რომ არის რთული, რთული დასაცავია. ამიტომ, ну, თუ დამწებია ადამიანი, რა თქმა უნდა, ამ რეჟიმს არ უნდა მიახტეს. ყველაზე ნამდვილი ნაღდი არის ამ შემთხვევაში 16.8-ზე. მე რე არის შუალედური შეmanარჩუნებელი ყველაზე кай ჩემი ადრე არის 5.2-ზე, რომელიც თეორიზება შეიძლება გააკეთო ადამიანმა და, ну, თუ წვასი დაკლებვა გინდა სპარტანული რეჟიმით, მაშინ ალტერნატიული ალტერნატიული სიმშილობა ყველაზე კარგია. ეხლა იდე რასაკეთებს, აი, რა ზეც კლებები გვაქვს, რო სიმშილობა აკეთებს. 콜레스ტერინის ამცირება, ეს მნიშვნელოვანია ძალიან, ვისაც 콜레스ტერინის შემცირება უნდა, მარფის განსაკუთრებით. ინსულინის სენსიტიურობას აუმჯობესებს, ეს ვისაც დიაბეტი აქვს ან ინსულინ რეზისტენტობა აქვს, მართვის ძალიან მნიშვნელოვანია. ტვინის ფუნქციონლებას აუმჯობესებს, წვალის უნარს და ამტომ ამბობენ რომ ჩემი გონება გამინათდა როცა სიმშილობა დაიწყო. ანუ უკეთსად ფიქრო, უკეთსად ვაზდრონებ, უკეთსად სწავლობო. ადა რატო? იმიტომ რომ BDNF-ი ქია, ან brain derived neurotrophic factor ესა ქია და ეს ცილა, პატარა ცილა, რომელიც სწავლის პროცესში არის აუცილებელი, დასწავლის პროცესში აზროვნებისთვის არის აუცილებელი და ამ ცილის რაოდენობა იზრდება, როგორც ადამიანში, მშიმშილოს ტვინში. ამიტომ არის რომ ტვინის ფუნქციას აუმჯობესებს, ასევე დაბერების საწინააღმდეგო მოქმედება აქვს ძალიან დიდი ამბავია ამაზე, რომ ძალიან ბევრი ადამიანი წელს უკვე ამაზე მეცნიერები ბევრი კვლევები ტარდება იმიტომ რომ ცხოველებში ნიშნელונה დაბერების საწინააღმდეგო ეფექტი აქვს შიმშილს და ადამიანებში ნუ სათანადო კვლევები ჯერ არ არის მარა ტარდება ახლა და იმედი მაქვს რომ დაახლოებით 20-30 წელიწადში უკვე დაგროდდება საკმარისი ინფორმაცია რომ სიცოცხლის ხანგრძლივობაზე რამდენად მოქმედებს და ბევრი კვლევის თანახმად მოკლედ შიმშილობა სიცოცხლის ხანგრძლივობას ზრდის და აი ჯან მარტივია ხა თუ გინდა რომ კლევა პირაპირ დაიდოს რომ 7 წლის ზრდის 14 წლის ზრდის ჯერჯერობით ეგეთი კლები არ ს ადამიანში ცხოველებში ძალიან ბევრია რომ სიმშილობა სიცოცხლისგან პირდაპირ კავშირშია და ეგეთი როცა ესეთი ნათელი მაგალითებია ხელმეცოლებში როგორც წესი გამომღერდება ხელმე ადამიანებშიც ეგ ამიტომ მე ძალიან პოზიტიურად ვუყურებ მოკლედ მაგრამ ბავს თუმცა რა თქმა უნდა თავი ვერ დავდებ მაგრამ აი ეს ჩემი ინტუიციაც სამეცნიეროდ სოდნაზე დამყარებული ინტუიცია მეუბნება რომ უნდა კონდეს ამას დაბერების საწინააღმდეგო მოქმედება რატო თუნდაც რატო მეტაბოლურ მარკერებს შეხედეთ ხო ანუ სიმშრილობა რასაკეთებს სისხლძარევას ამცირებს გლუკოზის დონეს ამცირებს 콜ესტეროლს ქოლესტერინს ამცირებს ანთების მარკერებს ამცირებს ცერეაქტივული ცილა და EDS-ი არის ანთების მარკერები მაგეებს ამცირებს სირტუინ генებს генებს ააქტივებს სირტუინ генები არის დანემის შეკეთებისთვის რაც არის აუცილებელი და ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დაბერების საწინააღმდეგო გენია სირტუინგენი და სირტუინცილები შესაძლოა მაგათ აქტიურებს ასევე ტელომერების დამოკლებას ხელს უშლის ანელებს ტელომერები კიდე მიჩნევა დაბერების საწინააღმდეგო ერთ-ერთი დაბერების თავარი მექანიზმად მიიჩნევა ჩვენ ორგანიზში ტელომერების დამოკლება ტელომერები არის დაახლოებით ჩვენ დნმ დნმ-ი რომ წარმოიქმნოთ ესეთი და რო წარმოიდგენთ რომ დახრულია აქედან და აქედან თავით დაცული არა და ნელ-ნელა ეს დაცული თავები აი ესე რომ მოკლებოს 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 და ბოლოს აღარ ქონდეს დაცული აღარაფრით არის ყოფს დნმ არც აქედან არც აქედან და თუ დაცული არ არის არც აქედან არც აქედან არ მოვა დნმ-ს დნმი დაზიანდება დენიმე როზიანდება რა ხდება სიმსივნეები ვითარდება კანიბერდება ახალი უჯრედები კარგი Wegar წარმოიქვნება ნელა წარმოიქვნება და ჩვენ ამას ახედავთ როგორც დაბერებას. ეგაა დაბერება. სინამდვილეში ან დაბერება არის ტელომერების დამოკლება, დნმ-ის დაზიანება არის დაბერება. მეორენად გარდაითარუნება როგორც დაბერებათ. ეს კანცერასაც შედავ ზუსტად ეს და ეგ მომდით ორგანოებსაც, ხო? ხო. შეგება მისად ან ტელომერების დამოკლებას ხელს უშლის. აი დაახლოებით რო წარმოიდგინოთ თასმები რო წარმოიდგინოთ ფეხსაცმის თასმები, ფეხსაცმის თასმებს რო დამცავები აქვს ხოლმე, ბოლოსი თუიცით. აი ეგრევე უნდა წარმოვიდგინოთ ზუსტად დნმ და ეს დამცავები რომ მოძრეს, რო ფეხსაცმის თასმები ეგრევე იყებს აწეწას მერე ხო? ნუ ეგრევე არა, დროთა განმავლობაში. ზუსტად ეგრევე ტელომერები დნმ-ის ისა, ტელომერები არის ეს დამცავები, რომელსაც დნმ-ს უკეთია, თუ მოძრება, ის დაპატარავდება, გაძვდება, ბოლოს მოძრება დნმ-ი იყებს დაშლას და დაზიანებას. ეგ არის ზუსტად დამენემა. ხო, ანუ დაბერების საწელამდე მოქმედება აქვს და სიმსივნის საწელამდე მოქმედება აქვს. კიდევ არის ბევრი კლობი, სადაც სიმსივნის საწელამდე მოქმედება აქვს შიმშილობას, თუმცა ამ აი ამებზე ძალიან თამამად ვერსაუბრობ დაბერების საწელამდე და სიმშივის საწელამდე მეტი კლობებია საჭირო, რომ უფრო მწიცად ვთქვა, რომ ესეა. თუმცა პოტენციურად პოტენციურად hace unda iqos da e ragas bevri qlveqri miutitets mara es qlvebi ar ari sakmarisi er ro tavdajerebula tkvat ro tkvat simsimis satsnavel mukhmedeba ak tomsa igive aim kerdi magaltak qlveva eseti iqo rom kerdis kibovi satskonda im kalebshi ხო, გადარჩენის გადარჩენა გაზარდა, ვინც ქიმიოთერაპიას იტარებდნენ იმ ადამიანებში. ანუ ქიმიოთერაპიას დაეხმარა, ანუ სტანდარტული მკურნალობას, სიმშილობა დაეხმარა და იმ ადამიანებში, ვინც სიმშილობდნენ, ნაკლებად დაუბრუნდა სიმსივნე, ანუ აღარ დაბრუნდა იმ ადამიანებში, ვინც სიმშილობდნენ, მეტხანს იცოცხლეს და იმ ადამიანებში, ვინც სიმშილობდნენ, ნაკლები გვერდითი ეფექტები ჰქონდათ ქიმიოთერაპიას რო იტარებდნენ. ანუ მნიშვნელოვანია სიმშილობა მოკლედ სიმსივნეან პაციენტებშიც بال შემთხვევაში თუმცა აი ეს ადამიანის ინდივიდუ ინდივიდუალური არჩევანი რა თქმა უნდა იმიტომ რომ ჯერჯერობით არ არის შეტანელი სიმშილობა მაგალითად რეკომენდაციებში ან გაიდლაინებში რო ვთქვა რომ აი სიმშილობა როგორც მკვლევრების მეთოდი შეტანლია ასე არ არის შეტანლი თუმცა კიდე ერთხელ გეუბნებით რომ მაგალითად ინტუიციურად აი სამედიცინო ინტუიციურად უნდა დამტკიცდეს ეს ყველაფერი მალე ხო იმიტომ რომ ყველაზე ძალიან ლოგიკურია ნახოთ რა იქნება. ეხლა თავარ კითხვებს ვუპასუხებ რაცაც ადამიანები ძალიან ხშირად მეკითხებიან ხოლმე სიმშილობასთან დაკავშირებით, რომ აი როცა ვიშიმშილებ, სულ შეიძლება, არა არ გეშიება სულ, იმიტომ რომ ადამიანის ორგანიზმი ძა აქ უნარი, რომ სიმშილობას გაუძლოს ისე როსულ არ შეოდეს, რაღაც პერიოდებში გეშიება, გეშება მაგალითად 0-დან 0 საათში, გეშება 0-დან დაახლოებით 6-8 საათში, როცა გლიკოგენის დონე damn tarde bagwitzlshi magdros shelba shiodes adameans nu tu fizikurat aktivure es dro shelba ikitan aket gan moitzlos ar radonze fizikurat aktivrie adameni kho an pirvelor saachshi imito shivdeba adameans ro is saqmeli rats tsame a imis glukoza tavdeba pirvelor saachshi ol saatis tavzda akhloemit მერე უკვე დაახლოებით 6-8 საათის თავზე ღვიძლის გლიკოგენი თავდება თუ ფიზიკურად აქტიური ხარ ნელ-ნელა და მაგდროსაც შეიძლება გშიოდეს და მერე უკვე აღარ გშია შესაბამისად ავარია რო აი რამდენიმე შიმშილ შემოტევად გავუძლო. მე დედა დაღარქია. როცა ეჩვევი კიდე საერთოდ ეხა მე მაგალითად რო შიმშილობ ხოლმე, საერთოდ შიმშილის გრძნობა არ მაქვს უბრალოდ თუ მომ인다 რაღაცა საჭმელი ესე, თორე ან შიმშილის გამო არა ხოლმე, უბრალოდ მინდა ხოლმე რაღაცა, მაგალითად თუ მოვხდი ისეთ ადგილას ან ისეთ ქალებში რომ ძალიან გემრიელ საჭმელს აკეთებ, ეს საჭმელი მომინდება. ეს არის ეს კი არქენ შიმშილი, ხარი ნდომა. უბრალოდ რომ მოლეკულები ცხვირი რომ მოგხდება გესია მონება და მოგინდება ეგარი. შემდეგ, ვარდიში შეიძლება თუ არა შიმშილის დროს შეიძლება კი, ავან ძალიან დიეტფიკური დატვირთვა არ არის, იმიტომ რომ ორგანიზმის სტრეშია ესედაც და დიეტფიკურ დატვირთვა არ არის სასურველი. თუმცა ვარდიში შესაძლებელია კი არა აუცილებელიცაა. ანელებს თუ არა ვარჯიში მეტაბოლიზმს? არა, არ ანელებს, მეტიც ვარჯიში მეტაბოლიზმს აჩქარებს. აჩქარებს რატო? ერთი იმიტომ, რომ ძღიმები იწვის და ძღიმის წვა ზოგადად უფრო არაეფექტურია და უფრო მეტ ენერგიას საჭიროებს, ვიდრე ვიდრე ჩვეულებრივი глюკოზის წვა, რომელსაც მაგალითად, ჩოვლებრი საჭმთ და گلوკოზას წვავს, როგორიც საკვებს, ეგ ყველაზე ეფექტური მეთოდია ენკ საკვების მიღების. წખી მისწა ნაკლებ ეფექტურია. მეરે კეტონური, კეტონების წარმოქმნა არ ოხდება. ღვიძეში ხდება კეტონების წარმოქმნა, მეરે კეტონები იწვის კიდე. ეგეც არა ეფექტურია, შედარებით არა ეფექტური. შესაძლოა, ან ჯამში მეტაბოლიზმი კი არ ნელდება, არამედ ჩქარდება. რაღაც მომენტში შენელდება კი? მაგარ და აი გლიკოგენის გათავების მომენტში გლიკოგენს რო წყავს ორგანიზმი მომენტალურად შენელდება მაგრამ ჯამში გრძელვადიაში ჩქარდება მოკლედ რა და მეტაბოლიზმი მეტაბოლიზმი უმჯობესდება ადამიანის კიდე სიმშილობის შემდეგ შესაბამისად გრძელვადიაში استრატეგიულად მეტაბოლიზმი ჩქარდება. ეხლა კონთების კონთების წყვა როგორ ავიცილოთ თავი? რადგან როცა ჩვენ ვიკლებ ზონაში იქ გარკვეული პროცენტი ყოველთვის კუნთი მიყובה, ანუ არ არსებობს ეგეთი შემთხვევა, რომ წვანში დაიკლო და მარტო ცხიმი დაიწვას, არ არსებობს. დაახლოებით, ნუ 80% იწვის. ცხიმი 20% დაახლოებით იწვის კუნთი უხეში გათლებით. ზოგჯერც ხდება მეტი ზოგჯერც და ნაკლები განჩნია ადამიანს, მაგრამ ანუ კუნთი ყოველთვის იწვის. ყოველთვის ამას ვერ ავიცილებთ, მაგრამ შეგვიძლია მინიმუმამდე დავიყვანოთ ეს კონთისწვა. ბევრად ნაკლები იყოს 20%-მდე მაგალითად იყოს 5%, თქო და 95 იყოს. ცხიმი, ну, თუ სულთა 95-ი ვერასდროს ვერ იქნება ცხიმი, ანუ წყალიცა ხოლმე ის რაც გაკლებად წყალია, რა თქმა უნდა, მაგრამ მე ვგულისხმობ ფარდობას ამ შემთხვევაში ცხიმის და კონთისწვის, თორე წყას არ ვგულისხმობ, იმიტომ რომ არ აქვს აზრი წყალი გინდა გამოსულა გინდა შესულა ორგანოში, მაგას დიდი მნიშვნელობა არ აქვს ამ შემთხვევაში. მე ამბობ იმას, რასაც აქვს კალორიული ღირებულება. წყას არ აქვს კალორიული ღირებულება. ანუ კონტებს წვარო შემცირდეს. ამისთვის უნდა მიიღოთ ბევრი ცილა. მაგალითად, თუ ხარ 70 კგ და შიმშილობ, შიმში არアシმშილის დღეებში უნდა მიიღო 100 გრამი ცილა მაინც. ну 100 г цила あり داخловет 200 г-ზე მეტი катმის ფილე მაგალითად 100 г цила არის ძალიან ბევრი კვერცხი იმიტომ რომ ერთი კვერცხი داخულად 6 г цила ანუ აი წარმოიდგინეთ ბევრი цила უნდა მიიღოთ მოკლედ რა ну მარტო quercx-ის ცილის მიიღება არ არის კაი აზრი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი quercx-ი უნდა ჭამო, 10 quercx-მდე მეტიაც, რომ ეგ არ არის კაი აზრი, მაგრამ აი ნაწილი ქათმის ფილეთი რომ მიიღო, ნაწილი quercx-ით რომ მიიღო, ნაწილი სოკოთი მიიღო, ეგ ყველაზე კეთილეულობით მიიღო ცილები. ანუ როცა არ ჭამ, როცა ჭამ იმ მომენტში ცილაზე უნდა გააკეთო აქცენტი, იმიტომ რომ აიმიტომ რომ ციმ კონტები არ დაკარგო, ეგ მნიშვნელოვანია, მოკლედ. Хо, он дэтерნიშანს имасонцам ბევრი ჭამო, აი ესე არ უნდა გაიქოთ. ძალიან ისუნება, როცა შიმშილობ, რო ბევრი შეიძლება შეგეჭამოს, ეს არ უნდა დაუშვა. Хо, ეხლა რისი ჭა ვისთვის არ შეიძლება შიმშილობა? ვისთვის არ არის სასურველი შიმშილობა? ადამიანებს ვისაც აქვს კვებითი ცევის დარღვევა, კვებითი არშილობა, ბულემია, აი ბევრს რო ჭამენ ადამიანები, ძალიან ერთ ბაშა ძალიან ბევრს რო ჭამენ მაგათვის, იმიტომ რომ შეიძლება დამძიმოს ეს მდგომარეობა, ანუ მაგალითად მე თვითონაც მიყვარს ამ ბევრი ჩამა და ვამჩნევ ხელმო რომ ან სიმშილობის ძღების მეਰੇ უფრო მეტს ჩამ ერთ ჩამალე. შესაბამისად, ეს მდგომარეობა პირდაპირ არის აღწერილი, რომ კვებითი ქცევის დარღვევა, ვისაც აკიმ ადამიანებში მაგალითად ბულემია, ანორექსია ამ ადამიანებში არის რეკომენდებული სიმშილობა, იმიტომ რომ შეიძლება მდგომარეობა გააუარესოს. асебе орсуლებისთვის არ არის რეკომენდებული დიაბეტიანებისთვის ვისა, ვინც ინსულინზე დამოკიდებულია, იმიტომ რომ შეიძლება глюკოზის დონე ძალიან დავარდეს და ან ინსულინს თუ იკეთებს ინსულინს ņemებს მოკლედ, ну ექიმთან შეთანხმებით შესაძლებელია, იმიტომ რომ უბრალოდ ექიმმა ზუსტად დოზირება უნდა განასაზრდოს, მაგალითად, სიმშილობის ძრეებში, როგორიუნდა იყოს ეს ყველაფერია, ექიმის მეტაბოლურების კვაშთა, რა თქმა უნდა, საკვანძო ორგანოც უნდა უსმინო. შესაძლებელია, მაგრამ ну ზოგადი რეკომენდაციაა რომ ჯობია რომ თუ დიაბეტი, ინსულინ დამოკიდებული დიაბეტია, ხალხ ადამიანს თავი შეიკავოს თავი შეიკავოს სიმშილობისგან. მაღალი სტრესი ვისაც აქვს და ინტენსიური ფიზიკური დაძაბვა, ან თუ ძალიან ბევრს ვარჯიშობ, უზომოდ ბევრს ვარჯიშობ და ძალიან დიდი სტრესი თუ აქვს, მაშინ ჯობია სიმშილობისგან თავი შეიკავოთ. ეს იყო ის თქმაც მინდოდა, მადლობა რომ მისმენდით, მადლობა რომ გაინტერესებთ. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, თქვენ შეგიძლიათ სოლიდარობა გამომიხატოთ იმით, რომ დალაიქოთ, გამოწეროთ არხი, დააკომენტაროთ, გაシェアოთ, ეს მე ძალიან დამეხმარება, ეს მე ძალიან გამახარებს, ამიტომ თუ შეძლებთ